და პირდაპირ ეთერში ვრთავთ შინაგასაქმეთა სამინისტროს, სადაც ნინო გიორგობიანი განცხადებას აკეთებს. სამსახურებრივი უფლებამოსილების ბორატად გამოყენებისა და სამსახურებრივი მდგომარეობის გამოყენებით კერძო კომუნიკაციის საიდუმლოების დარღვევის ფაქტზე მიმდინარე გამოძიების ფარგლებში შინაგან საქმეთა სამინისტროს, მთავარი პროკურატურის და სასჯელო ასრულების პრობაციისა და იურიდიული დახმარების სამინისტროს თანამშრომლებმა ერთობლივად ჩატარებული ოპერატიულ სამძებრო და საგამოძიებო ღონისძიების შედეგად სასჯელო ასრულების დაწესებულებებში უკანონოდ დამონტაჟებული ფარული მოსასმენი და ვიდეო ჩამწერი აპარატურა აღმოაჩინეს. გამოძიების პროცესში გაირკვა, რომ საქართველოს სასჯელო ასრულების დაწესებულებებში, მათ შორის თბილისის მერვე და მეცხრე, ბათუმის მესამე, ქუთაისის მეორე, გეგუთის მე-14 და ზუგდიდის მე-4 დაწესებულებაში 2006-2010 წლების პერიოდში შენობების მშენებლობისა და სარემონტო სამუშაოების ჩატარების დროს უკანონოდ დამონტაჟდა ფარული მოსასმენი და ვიდეო ჩამწერი აპარატურა. შესაბამისად, დანაშაული სისტემატურად ორგანიზებულ ხასიათს ატარებდა. დაწესებულებებში ჩატარებული ჩხრეკისა და დათვალიერების პროცესში უკანონოდ დამონტაჟებული ფარული მოსასმენი და ვიდეო ჩამწერი აპარატურის გარდა გამომძიებლებმა მიაკვლიეს სპეციალურ სათავსოს, ეგრეთ წოდებული პულტების ოთახს, რომელიც აღჭურვილი იყო მონაცემთა გაცვლისათვის საჭირო სპეციალური ტექნიკით, რაც საშუალებას იძლეოდა ვიდეო და აუდიო კონტროლი დისტანციურად განხორციელებულიყო. სისხლის სამართლის საქმეს შინაგან საქმეთა სამინისტროს ანტიკორუფციული სააგენტო იწიებს. მე როგორც აღვნიშნე, ეს ფარული ვიდეო და აუდიო ჩამწერი აპარატურა იყო ფარულად დამონტაჟებული საკნებში. ამაზე საუბარი. კადრები გადმოგეცათ და იქ ნათლად ჩანს, თუ რაზე ვსაუბრობთ ჩვენ.